საქართველოს საქმიანი ვიზით ამერიკელი და ბრიტანელი კინოპროდიუსერების დელეგაცია ეწვია, მათ შორის კომპანია HBO-ს East Coast Production-ის ვიცე-პრეზიდენტი, რომელიც გასართობი და დოკუმენტური კონტენტის შექმნის პარალელურად HBO-ს დოკუმენტური ფილმების ფესტივალის კურატორიც არის. ვიზიტის მიზანია საქართველოს მონახულება და ფილმების გადასაღებად სასურველი ადგილების შერჩევა. სახელმწიფო პროგრამის გადაიღეს საქართველოში, სააგენტო აწარმოეს საქართველოში 2016 წლიდან ახორციელებს ის კინოწარმოებით დაინტერესებულ ადგილობრივ და საერთაშორისო პროდიუსერებს შესაძლებლობას აძლევს საქართველოში გადაიღონ ფილმები ან სხვა სახის აუდიოვიზუალური პროდუქცია და კვალიფიციური ხარჯების 20-25%-მდე უკან დაიბრუნონ. Ჩვენი სააგენტოს ერთ-ერთი წარმატებული პროგრამა არის იცით გადაიღეს საქართველოში, რომლის ფარგლებში 65 ფილმის გადაღება მოხდა, 200 მილიონს აღემატება დაახლოებით კვალიფიციური თანხა, რომელიც ასევე საქართველოს ეკონომიკაში ჩაბრუნდა, იცით წარმატებული პროექტების შესახებ, როგორც იყო ფორსაჟი, ეს ყველაფერი იცით, რომ ძალიან უზრდის ცნობადობას ქვეყანას და სწორედ ამიტომ მორიგი გაცნობითი ტური განვახორციელეთ საქართველოში. საქართველოს შესახებ ჩემი კოლეგისგან გავიგე, რომელმაც თქვენს ქვეყანაში 3 წლის წინ ფილმი გადაიღო. მან მირჩია მენახა საქართველო. ჯერ მხოლოდ 2 დღეა აქ ვარ და უკვე ზუსტად ვიცი, რას გულისხმობდა ჩემი კოლეგა. აქ ყველაფერია, რაც ნებისმიერ გადამღებ ჯგუფს სჭირდება. მათ შორის შესანიშნავი გადასაღები ადგილები, როგორც თანამედროვე, ასევე უძველესი. სხვათა შორის ვიპოვე ის ლოკაცია, რომელიც არაჩვეულებრივი იქნება ჩვენი ახალი ფილმისთვის, რომლის გადაღებასაც მომავალ წელს ვგეგმავთ. უკვე მივწერე ფილმის რეჟისორს და ვუთხარი, რომ ეს ის ადგილია, რომელსაც ვეძებდით.